მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო და საყვარელო ადამიანებო და ისევ მთავარანგელოზ მიქაელის სახელობის ტაძარში ვიმყოფებით და მე მინდა მოგითხროთ ისევ ნექტარიოსის მიერ აღსრულებული სასწაულების შესახებ. უნდა აღინიშნოს ის ფაქტი, რომ ჩვენს ტაძარში დღითი დღე სასწაულების აღსრულება არათუ კლებულობს, არამედ თვალხილულად იმატებს სასწაულების რაოდენობა და მინდა რამოდენიმე სასწაულის შესახებ მოგიყვეთ, რაც ნექტარიოსის სარტყელის მეშვეობით აღესრულა. მოკლედ, ძალიან ბევრი ადამიანი მოდის სხვადასხვა პრობლემებით და ზოგს წელის ტკივა, ზოგს ხელის ტკივა, სხვადასხვა პრობლემები აქვს და ძალიან გახშირდა ნექტარიოსის სასწაულები, წამიერი სასწაულები, ანუ რას ვგულისხმობ, როგორც კი გაიკეთებენ სარტყელს, იმ წამსვე, იმ წუთასვე იკურნებიან და თვალხილულად აქებენ და ადიდებენ უფალს. და მოგიწოდებთ, რომ მობრძანდეთ და თქვენც მოილოცოთ წმინდა ნექტარიოსის სასწაულთმოქმედი სარტყელი.